гмот, халта сели националиста ди сепаратуру мисратебес. У принципо адамянеби самарцвено тамаш. Революциური ძალების ძირითადი ამოცანა სოფლიო ომის სამოქალაქო ომად გადაქცევა. ცარიზმის დამხობა. რუსეთში დემოკრატიული წესწყობილების დამყარება. რუსეთის დაჩაგრულ ერებს თავისუფლებას ვერ მიანიჭებს, ვერც რუსული, ვერც გერმანული. ამას ხომთავა. ქვეყნისა და სამშობლოს მოღალატეებო. გორია გადარჩით. წმინდა გახურის მადლო შენ გადაგვარჩით. გეგიტყვი. ეს არის გეგმა. რა გეგმა? ეს არის კინიც. აი, ა, იწერ. ასე მიდის ტრაპეზუნა. აკ, მოხს და მიადგება ამ თას. აბა, კიდე გასაცავა თუ იცი? Vera, vertevi. Ha, gira vieri saci. Vira vieri saci. Ava, huarga da axteba. Matare veli avodenam tas. Mere, shegatso. Tas, ratu khvedremdi. Velze verga ushvi. Sheina da arari, ha. Modi da amista ragazzelevat. Shen ichi gegmarari. Da chi bikhnis kat sheperba, qola tervis. Socializmi da, tuits. Kronai. სოციალისტები ამბობენ, საიქიოს ვერ ნახავ. რატო ვერ ნახავო? ჩვენ იცით, ვერთი რომ არ არის. გოგიჩმეთ მიცი მადი, უცოდა. აი მე რომ ჩვენს გეგმას არ უდგერ. და მე ლალივით რომ გავიყვან. გვირავს, ამოდენ ამ თაში. შენის უნდა ნახავ. ქთამ სუ ქერივი დავობნე უფროსობაში. ვალი დაგიბრმავდე. რუგა გიძა შემოქრა. აბა, რა ისი? ერთი პატარა ხიდი საშენება აიღე იჯარი და ისეთი ბაკაბუხი დააყენე, თითქოს თადაბარს აწორებდი, მაგრამ ის ხიდი ქედაი. ახლა სოფელში ასი ამობენ. ვარყვარეს თავრობა დასაჭერა დაეძებს მაგა. შენ ახლა ნუ მაშინებ თუ არა, ამ წისკის სულიერია წავიდე. ერევი.
اخلا بگم اکسی چکم شید بگوی اخلا ماشین اخلا اولیا میدین اخیرت میند میمونه سی میلی اگر اوی جرسد از اکبر دوار کشم خواهد ندارم دیم اگرم میخوام گیت خاری و چفارا میشه موی خیز نومد کی تو ماری خطی سا شویلو راستی سا سلام دیا بیرفت اگر در چنست راویز نو چایی کنه با زاما مگه اساس تاوی داری دادو خیلی هست توی تو هرات زیمانه با رادو راویز بطر اخیلی ساشینه بایی خوی جارید رات خواه ورنو اتاوه دا گونی دست جرا دا اگو ساکنه برای مادی باشیلو آیز این نرسیز آرام چونی سفله لیه قارتو دابه سقالی ها کارشوی رو ساج مرسخله موگی دارم صندوقه استقنه استو ماری آرا آرا وی صندوق سادی کارشی دزویل رو اکم کارش سقالی کارا وقتی رخ ماوری کاری دیگه سولم هزاره و دار کاما گبینه رخ تیبا کفقن هست چمزه خوارف سفره کن خوار میده آرا چرا را مگرم این چم کلیش نیز گاوگی یک رو خرده چکی تم شد ولو هیچ ولی یا نکه بینیش این کلیش است این دی سخیری شدی کنو رخن یارمی نخیه میله بی الوات سو مرگلی تبی بی تک چچ لیلو گاوگی یادا هر بی چند های درگر موری که دبی از چشمو میتوالا این کرو مول هر دخوت سو هیچ دلو اوی آریکا تو می بیتر آره آریکا چیکار میکنی؟ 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 چیکار خبی جو چند مجرمه او گنده ای خیه میده کچه رم نیچ پیگرده او قره میره رو بی برو نت بری سون تا توی بیبیز موزون تو دفتید قبس این وقت دستو انتظر مخلو بگیره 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 افسوس کنیگ اصد گخت و مرو برمو وقت کن چه بیمه دوله بی اونه ای قد بیجو سن نم ده اونه ای زلزلوت که گلخه بواسی اغم دغمه اوی نک اگو دا چونی قار قای اگر ارقا فیلا همه شکه گونه روی چی خیدی رو ده اینگر اصد کهست ده پت ایمرس رو گلز بام نبلیو بینت که مام نبلیو روی چی اصد کهست داره مام نبلی روی هرچ که بیچی مک میز گم افچل بلی تو که بیده خلشی نویچی رسوزا خیدی روی میاک سکت نو سک به بیمه چت با بلی در چلاگه بود اپا من کوی چارو بیده اپا چون سوید بوش آمید خیلی بیگی ارگه کنه و ده بده بولی اما از خماری قیدی نزی گید سیدر موتره بیجا تغیز تو خلط چونی گلسی چم اما گید خواست تغیز دارست او خلط خلصه اونده کدا بیدد اما زیاد ریه چیر لپرک زوخر موی سوال اما شیر اگم آشی هره پریه ازی چه ست از پرس آواز کنید ده ترم گیدن کشت از کنید اما چوچ خلی رزگا گرد از هم که قنیدن این ست خوبا زلیان دیدی کچی گو خودا پری زد کنده داری گا چر چوه خمر تو ششه مرچیه مرد و همون گگونه با چاچ من کریستیان گرد گاچم تری خوچنی مرا مره ماینس بیتاز بیوا بارن گاچنی وارد کنسی بیارا از اکمه مچه انده پیراگی گلیبیه یخه ها اون غایی خون پسد گیه خیده با بیست از واجر و شروع گواز گیه گرگی بیست آه برا اما تو کن طوله ده گرگم ها آه میمو اولی هم آره بار باری آره بار باری همین جا قد بدا بار باری بار باری بار باری بار باری بار دادی تو بار باری بار دادی تو بار باری کس با غلطه ببا تبی گوبه سو سو بچ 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 بار بار اخلا ایس تو گینا داگی برنود زال داشت شد داچه کی بدا کی اما خوچیز خطیم گیو داچه داچه همه داچه خیبا میسی
პარპარე იწოდე არ დაგუყვა. პარპარე შენი სახელი. დადი. ამან გონია ეფირმია შეჭის და ჩეკვისაფის და უბრუნება. და დირსუტე. დაკაცი. სულ ვამუშავე და არ მომეშებია. ჩვენი აქ დარჩენა არ შეიძლება. ერთ-ერთი გაგვცემს. და ამ კაცს უმრავე მოუვიდეს თავს არ ვიცოცხლებ იცოდე. ნეტავი სულ არ გამჩენოდი შილო. რაც ამ სოციალისტებს გადაეკიდა, უკან წავიდა ჩემი საქმე. აქ არის საქმე, მე ფსურჩობა. კამეში და მოჭიდავე ხაცქები როდის შეჩენილო. სოფლიდან ურემინდა მიყვანო. დაჭრილი სოფელში უნდა გადავაბარგოთ. და საიმედოდ დავაბინაო. გაიშულ. წავა. ფარაგ წავა. ემიჯო ქუჩარა. ვარი. გონია ჩვენ დასაჭერად მოდი. ხომ გითხარი სანგრებს თუ მივატოვებთ? ხომ მაგი შენკერა მე გითხარი. შენკერა მე გითხარი. მე გითხარი, მე გითხარი. რა? მაგის რა მოუსვა და კიდე. მე ჩვენ დასთან პარპარე დოტო. დრო დასის ხარია თავდაპატოები ეძრა. ნოში ვერ გიცნობენ. პარაგაქცევას აღარ მოასრა. შენ წადი. თავსუშვალი. ეს უნდა ერთია ცოცხალი თავით არავის ჩავბარდე. კიდე ბრძანებად მიიღე ჩემ გაგინ თხოვნად. წადი, მარტო დამტავ. ეს გზა მე შეგნებულად არიჭი. შენ კარგად იცი რომ მე ხიბაც არასოდეს მოურიდები ვარ. თუ შეგიძლია თავი შეიკავე და ცოტა მოითმინე. ხანტივით. მე მეწისქვილის ქალიშვილი ვარ. უთავზე? მიცანი. აა, მიცან. დავშენებული ხარ. გაზრდი ხარ. ბასმინდელო! კანონის სახელით გიბრძელებ გააღეთ კარების სახლი ალღაშია. რა უნდა თქვით? წარმოდგენა არ მაქვს. თვესატყობში მალება სამხედრო დანაშაულზე. კანონის სახელით გიბრძანებთ ახლავე გააღეთ კარები. სამხედროებზე ძრა დამიშავებია. სამხედროებს რა საქმეა ჩემთან? ღირი მათ ეხება. გონი არა, რამში გაშინდა? აქ რაღაც გაუგებრობა. გაყენო. ადგილზე გაარკვევენ ყველაფერს და გაგიშვები. ხუთუჩი ცეცხლში გახვადი ძანებ. შენ უფრო გამონახა მათ საერთო ენას. იქნებ რა მისაშველო. იქნებ რა მისაშველო. თუ ძალადობას არ იხმართ, დამნაშავე თვითონ ჩაგბარდება. შეაგრეთ კარები. ხელი მოგლა. მე დაბადებული ხარ. მე არა ვარ კაცი. მე არა ვარ კაცი. მე არა ვარ კაცი. იმი მე არა ვარ კაცი. აა, ჩავარდი. საიყვანეთ. მე მეტისკვილის ქალიშვილი ვარ. დაგიჭირავთ ხელში. პროკლამაციებია, უფროს უნდა ჩავაბარო. ჩავაბარე. ძალიან გთხოვთ მიიღოთ მხედველობაში, რომ თავისნებით ჩაგვარდა. თქვენ შეგნებული ადამიანი ყოფილხართ. თავადი ანდრონიკაშვილი. დიდად დამავალებთ ბატონო ოფიცერო, თუ ჩემ თხოვნას ყურად იხებთ. აუცილებლად. შეიძლება ჩამოხრჩობა და ხრეტით შეუცვალოთ. ¶¶
მეგონა კარგად გიცნობდი, მაგრამ ამდენს თუ მოახერხებდი, ამას მართლა ვერ წარმოვიდგენდი. ჯერჯერობით ვერ გამოვტეხეთ თქვენ აღმატებულებავ. ვერც სახელი და ვერც გვარი ვერ წამოაცდევინეთ. ზოგჯერ ისე იქცევა თითქოს სრულ ჭკუაზე არ უნდა იყოს. რაღაც ხით სასახელებს და ვიღაც მეზობლები მოხავს მოწმეთ. სიმულაცია. ასეთ იოინები ჩემთან არ გაუვა. ამომიყვანეთ პატიმარი და შემომიტანეთ დაკითხვის ოქმი. ამოიყვანეთ მესმის. შეიძლება ვიმოქმედო. როგორ არა? იმოქმედეთ. გამოძებლის დაწერი ეს ადგილი ვერ ამოვიგებ. მე შეთვისცალია. ჰა? შეთვისცალია? ასეთ წერა კითხვის თუ თოდინ არა მსგავნიან შტაბის საიდუმლო განყოფილებაში. რა გინდა შენ კანცელარიაში? ძიებ გაურკვევლია ბატონო. შეთვის ყველაფერი გაურკვევლია. ხაძე დავიფიცებ. ხაძე რომ შენ გიმნაზიას არ აქვს დამთავრებული. ბარეგა ყალბი დიპლომით ხარ შეთული უნივერსიტეტში. პავლესთან მიდი. მიდი. პავლესთან მიდი. მე რა მოსწილი მაქ? რა არის? ეს ადგილი. მე რა მოვიკითხე? მე რა მოვიკითხე? ხო, ეს ის ოქმია ის ფულში რომ რევოლუციონერი დააპატიმრეს. რა? ბერი. დასწევლოს ღმერთმა. დაგაკრული ხელი ათვითია შმაკის ვერ გაარჩევს. აბა. რას დამდგომი ხარ თავზე ძაღლის გაჩენილო? ისეთი თვალებით იყურები ხანდახან რევოლუციონერიც კი მგონი ხარ. მე რევოლუციონერ? სოციალისტი ხომ ხარ? მე ვარ სოციალისტი. ჩუმად! უნივერსიტეტში რომ შევედი წმინდა მიხეილის ჯგუფში ჩამიცრა. ჩემზე წაიბოდა სტუდენტი არ ყოფილა იმ ბარობა. ხმა! რა ქენი თოქმის? სად არის? მოგი ვიდა გაციებს? ეს ვერ ამოვიგი. ვერ ამოიგითე. სამგრებში როგი გავთავს? იგარ ყველაფერ შედესერტირო. ეს სოციალისტო უციგნურო მუხთამჭამელო. გაეცანით დაკითხვის ოქმს. შეშით ისე ვარ გამრულებული თვალის ჩინი და ვეკარ. თქვენ გბრალდებათ ძირგამომცველი საქმიანობა არმიაში. კერძოდ, პროკლამაციების გავრცელება, ომის საწინააღმდეგო აგიტაცია, საბოტაჟი წინა ხაზზე, დივერსია მშენებლობაზე, ჯაშუშობა მოწინააღმდეგის სასარგებლოდ. ჩემზეა ყველაფერი, ბატონო. დიახ, დიახ. რა ვქნა, ბატონო? სულ ტყუილად ამაგდეს კერძი და ბატონო. რა საქმიანობას ეწეოდი დატუსაღებამდე? მე, ბატონო, ერთი პატარა ხიდის გამოგირება ვიღე იჯარი. და დავსნუ ისულელებ, ის ხიდი რა მოგირი? შენაკ სამოქალაქო სასამართლო ხმარგონია საიდანაც ვინიცის რამდენჯერ დაუგზერი მარტო საჯულებას.
Dajeki. Papiros Homer Mirtert. Airet. Teli sofeli dame moçmeva, chemo madono. Rovara pris makrisikatsia rovne. Rodis daitsqet arsebuli tsqobirebis tsinagmdek putsova. Ara var madono meiskats. Петербургидан сайдумло депеша მიიღე გასახტერებელი ამბები წერიაში. გაგაღრიალებს. შენ ვინ მოგცა საიდუმლო დეპეშის საკითხის უფლება? რომელი პარტიის წევრი ხარ? მე ერთ-ერთი პარტიის წევრი არა ვარ. მე ჩემთვის ვარ. აქ წერია ყველას. მე არ შევდივარ ყველაში. აღარ მიღებ. ყველას. იკოლოს მეორე გადადგა. Nikolos მეორე გადადგა. Უმაღლესი ძალაუფლება გადაეცა სახელმწიფო სათათბიროს დროებითი მთავრობა. ეს რევოლუცია. Რა? რა არის? Revolucija. Revolucija? Ha? Ama se soti neba kvela pere. Zali jak tkot, kvitkharit, nura persta bi malat. Kvitkharit. Čemi filosofiuri tfal sazresit. Ho, kvitkhari. Revolucija spops. Mis moci nahm dege elementeps. Дер. Истен. Калакис тави саркисови аппаратан. Дер. Чванс визиарет. Дер, чванс сеймонт. Упрометиц. Чвантан ахла кимқопеба революционери. Чемойқонет. Дер. Ауцилеблат визеймет. Каугията хромалис революционери. Телхамир Кавказия суцне революция чун гид дабагмионет. Камомартит эс дебеша да камоагалит. და ყველა ჯარისკაცმა წაიკითხოს. მიარა ვარი კაცი ბატონო. მიარა. ბატონო ყარყარე. ამ ხანაგო ყარყარე, ჩვენ ვიცით რომ თქვენ დიდი ხანია იხწვით ხალხის საკეთილ დღეოდ. არა ბატონო, როგორ გეკეთება? როგორ გეკეთება ბატონო? და ჩვენ სამხედროები ვართ. ჩვენ მხოლოდ ჩვენი მამულის საგარეო ინტერესებს ვიცავთ. მე პირადად ცხარეცხამით ვტიროდი, როცა მეფე რევოლუციონერებს შიდა. მაგრამ ისეთი დრო იყო, ცრანს ვერ გამოაჩენდი. მეფის მოღალატეა, ბატონო. მე თქვენს აი ძულდა. არა ბატონო, თქვენ ვერ გამიგეთ. დავძანდით ცავარდელი. არა ვარ ბატონო, დავნაშე. არა ვარ ბატონო, მე ის კაცი. დავძანდით ბატონო. მოისვენეთ და ბრძანდი. არა ბატონო, როგორ გამბედავ სიმბისი გოფეშკი არ შემინახავ. ბატონო, აშკარდი. გაიტანეთ. გაიტანეთ. არა ვარ ბატონო, მე ის კაცი. უი! მეფე ნიკოლოს მეორე გადადგა. შეიქმნა დროებითი მთავრობა. მუშათა და ჯარისკაცთა დეპუტატების საბჭო. დაუბრუნეთ ნიშნები. არა, ბატონო, მე ის გას.
რევოლუცია მოხდა. რევოლუცია მოხდა. მეფე, ტახტიდან გადააღდეს. თავუფლება გადაეცა ხალხისათვის თავდადებულ რაინდებს. რევოლუცია მოხდა. ჩვენ არ ფიზეთ ყვი. მიმალავდით! სულ ერთი არ მოგეშვებით. ჩვენც კაცნი ვართ, რა სიზამ. ეს რევოლუცია მარტო შემთხვევის მოდგა, თუ რაშია? აჩერე! ბიჭო, რევოლუცია მე ტანჯის მეტი რა მარდნი? ჯერ იყო და ქვეყანას რომ ეძინა, მაშინ ვხიზნობდი მე? ახლა არის და ისევ ხალხს უნდა ვემსახურო და ვიტანჯო. ქვერა გერეგლე! ბრძოლის ველზე რო დავეცელი. ქვენ არ დაგჩებათ ყველაფერი. მე ნამდვილად ვიტყვი. მატერიალისტური თვალსაზრისით. მატერიალური თვალსაზრისით. იყო ბუნება, იყო სიბნელე და უგუნი. იყო სიბნელე და უგუნი. ჰეი და ნათელი და გაიხსნაცა. ეს ჯუტურებს იყო ძმები და არხილა თვალები. ერთი ძილგამოპალი ტახტი. შეიძლება. დაიმსხვრა. დაიშე. თუიცი რა უნდა ვიჯო მაგრამ ერთი არის ჩვენ და კილებამ ხეხებამ ჩილებამ შეიარაღებული კილებით არა ჩილებით აიწევ შენსკენ უნდა მოსმოს ჩვენი მომავალი უნდა დაგიპროს დაგიმონოს და სრულად უნდა დახვედრა აიშ არის ვიჯო ალანი ფრანსე ალანი ოფში ალანი ოფში ალბათ არმოკლანო შემოიძახე ბოლშევიკური აგიტაცია უფრო ძლიერი აღმოჩნდა ვიდრე ჩვენ დროებით იმთავრობა. ჯარის ნაწილებში სრული ქაოსი სუფევს ბატონებო. ჯარისკაცები ფრონტიდან გამორბია. რაღა დაგიმალოთ და მდგომარეობა კატასტროფულია. მაგრამ ეს სიძნელეები ჩვენ გზიდან ვერ გადაგვასდენს ბატონებო. ჩვენი მიზანია ომის საბოლოო გამარჯვება და ჩვენ მივახწევთ ამ მიზანს. უეჭველად ვივახთ. ნამდვილად ვივახთ. ამისათვის არ უნდა დავზოგოთ არც გონებრივი და არც ფიზიკური ძალა.
ჩვენ შევაგროვებთ მოხალისეებს, მამულისათვის თავდადებულ ადამიანებს. შესანიშნავად მოფიქრებული დიძალაგროვდება. თუნი ჭირესი კაცი ბრძანდებით. იმბიროვიდან თავისუფლებთ თუ ჯარში მოხალისეებს შეეძერებით. გადავთი მეორე თაკეთ პირს აღარ ვიდა კაცნი მას რაც მაგრია კაპიტანი ჩავდილა და მამამეცის გაგარდვია საქმის ვითარებაში ეს ამარველია. არა, მაგმიტებული სოფელი. დასაგებია. აღსვა. არა, ბატონო, მანდ მტრის პოზიციებია. აქ მანდაც მტერია და საერთო დახლა ალყაში ვარ ჩვენ. აბა, მე აქ საიდან გავშლი? უნდა გვიშველო, ჩვენ ბატონო. როგორ? ალყაში გან არაფერი მითხარი? დაждახა უდგაური ყავებით! ომია თუ პროვოკაცია! რაღაც უნდა გვიშველოთ, ჩემო ბატონო. გვიშველეთ, ბატონო, რწმუნებულო. გამოადგი, ფეხი. ბატონო ყვარყვარე! რაღაც საერთოდ იქცეოდა და გათოქ! დაბალავე რაგე! იანე! ალაი, ხმა! ვიხა? აჩი გოარბალვანები. აჰ, რა საკეთ! სახში ვიდივარ, მოგწყინდა ომი. ჩვენ სადა ჯარი? ჯარი იმაში ე.
არის. მე გამიძახეთ, მარყვარე თუთაბერის რეგულარულმა არმიამ გაარღვია მტრის განლაგება და ტრაპიზონის მისადგომებს შეუტია. რამდენად სწორია თქვენი უკანასკნელი ცნობები? ჩვენი ცნობები უტყუარია. უტყუარია. მაინც აიბარეთ თქვენი მანდატი. ეს ქაღალდის ნაკლეჯია. თქვენ დროებით მომთავრობა მაზრა ჩაგაბარათ. იმაზრას ბოლშევიკები დაეპატრონენ და აქაც მოედანზე ბოლშევიკების ნიტიკი დამიხვდა. რა? რა? სანამ ის თქვენი ყვარყვარე ტრაპიზონს აიღებს და მერე იქიდან უკან დაბრუნდება, ჩემი ბურთღა დარჩება. ბურთღა! ჩაიბარე. ჩაიბარე. თქვენი მანდატი. როგორ მაზრას უპატრონოთ და ვერ თქვენი უთაობის გამო. მე ვარ უთაო. ეხ. ვინ არის შემოდენა თეორეტიკოსი ამ ხარეში? ვისაც უნდა მეკამათოს. მეკამათოს. ცოდნას გამოყენება უნდა უფალოტი. მეკამათოს ალომიძე! ყარყარა თუთაბარი უზარმაზარი არმით! მოადგა თანს ქალას! ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. მართალია, ყვარყვარე თუთაბერი იზიარებს ჩვენს პოზიციას, მაგრამ გარწმუნებ ბატონებო, რომ ბოლშევიკურად განწყობილი ჯარის ქალაქში დარჩენა მაინც საშიშია. არა ბატონებო, ჯარი უნდა დაიშალოს. მართალი ბრძანდება ბატონი კოსტავა. ევროპა პასხმარ აპირებს დარჩენას. მოგესალმებით, ჩვენ ბატონო. ძალამი. მე ახლა თქვენს გვერდით სულ სხვა კაცი ვარ ბატონო. იდეათ სასიამოვნოა, მაინც ვიძანებს. მეც თქვენსავით მთავარ სარდლად ვარ გაჩენილი, მაგრამ თეორიაში შევიჭერი. მე რა ხერხი შეიჭერი? რა უნდა ქნას ჩირჩილიან წიგნებში იმან, ვინ სარდლად არის გაჩენილი? დღეს ყველა გმირი სოროშია შემძრალი, მარტო თქვენ ყავთ უძლეველი ლაშქარი. რა მთავა და წიმაო ხალხი წაყოდა. მე თქვენს დაპყრობილ ქვეყნებში წესრიგს დავამყარებ. მე წინასწარ მეტყველი ვიტყოდო თქვენს სახეში უდრეგ ძალას. რა კარგი ლაპარაკისო. თქვენ დაგჭირდებათ პოლიტიკოსი, თეორეტიკოსი, მეცნიერი და ასეთი მე ვიქნები. მიახლავე თვალდახუჭულმა შემიძლია დავდე და დავწერო ბედნიერი სახელმწიფოს სრული დეკლარაცია. სუფთა დაწერე და მაჩვენ. და როდესაც ეს იდეალური სახელმწიფო აშენდება, ადამიანები იმდენად ბედნიერები ქნებიან, რომ სიკვდილით საშალს მხოლოდ დილის წინააღმდეგ ჩამოვიღებთ. ჩვენს სურათებს ოთახებში ჩამოგიდებენ იმის ნიშნად, რომ ჩვენ მათი ნიციარი ცხოვრება გავარზეციურეთ. ეს კვათვა არ გაგექცა თავიდან. შენისთანა მეცნიერი მეორე არ იქნება ამ ქვეყანას. ასე მგონია, ნაცეცხლის პირას ნაცარში გეგმე მიქექია, ვითომ ესა ახლა მოუკავ ცხოვრებაში. რა სამურია ზამთარში ცეცხლის
პირას ნაცრის თქვა და ფიქრები კაცობრიობაზე, ქვეყნის დასაბამზე და დასასრულზე. პირილი და ოცნება. შენს იყვარს? რა? ნაცის კეთვა? მიყვარს! მიყვარს! უი! ოქროს სარაია საგიშენებ! ჩემ საკუთარს რომ მომშერმიანე? რა ბედნიერება! თქვენ დაგჭირდებათ პოლიტიკოსი, მეცნიერი და ასეთი მელა! მე თქვენს დავპყრობილ ქვეყნაში! ეს ნიშნავს! ბოლშევიკების დეპუტაციის წარმომადგენელ სურს თქვენი ნახვა. არა ვარ! მეცაზე უთხარი ბატონო ნიკალს, მაგრამ არ გამიჯერა. ქალი ეგაცო, მაშინ რა მნიშვნელობა აქვს, რომელი პარტიის წარმომადგენელი იქნება? თუ ძახე, კი ბატონო. ახლავე, ბატონო, ახლავე. ჩამოსახრჩობად გამიმედე ალალი კაცი, განწირე, იქით მიმართლებული. კარგად ვიცოდი, ხელს არავინ გახლებდა, მაგრამ თუ ხატად დაგასვენებდნენ, ეს არ მეკნა. შენი ნახვის ნაკლი გული დამელია, ოქროს ლოგინს გიმზადებდი და ეს დემსახურეა. შენ რომელ პარტიას ეკუთვნის? ყველა პარტია მე მეკუთვნის. რამთავრობაც მოა, ბოლოს ყველა მე დამიგრავს თავს. ვარყვარე ვარ მე თუთაბერი. ფარა რომ შემობრუნდება, კოჭლი ცხარი დროებით წინ მოექცევაო. მართალი ყოფილა. მე მაინტერესებს მართლა შენ გემორჩილება თუ არა ის ჯარი. მე ანგარიშს ვაბარებ ამიერკავკასიის კომისარიატს და ხალხს. მე მაინტერესებს მათი წარმომადგენლის ნახვა. მათი წარმომადგენელიც მე ვარ და უკვე შეუძლებელია, მაგრამ მე მაინც მინდა ვნახო ის ჯარი. შეგიძლია მაჩვენე? თუ სხვანაირ ლაპარაკს დაანებებ თავს, სიამოვნებით გაგიწოვები წინ. მე ამ მთავრობის უცნაურობა მიკვირს, თორემ შენზე სულ არ უბრაზო. ასეც შემომოპოვებულო. თუ არა და ადრე თუ გვიან, მეც ვისწავლი შენისთანა ლაპარაკს და მერე წინ ვეღარაფერი ვერ დამიდგება. არის შენი არმია? ქვიშასავით ჯარი რომ ეხვი ამდილა საწავიდა სახლებს. ბევრი კიდე მატარებელს შარდა და თბილისში წევიდა. რაღაცა ყილობა იხსნებაო. თავის დეპუტატები აირჩიეს. შენ რომ სიტყვის მასალით თავი მოგაქ, აქ ხალხი გამოვიდა, სულ გასარსალებული ლაპარაკი. ოჰო, მთავრობა აგინეს და შენ ძეთ მიგაყოლე. გაშობ. ანდა საბარანო ბიჭო, ხე. ბიჭო, ეს ხალი მიყვანე ადგილობრივ და ახლავე აკეთე. ახლავე. ნახვამდის მთავარ სარდალო. ვინ არის მომხრერო? ისეთი მერყევი ელემენტის მაგივრად, როგორც ტიტენატუტარია?
მაზრის კომისრად თუ თაბელი გავამწესოთ. ჩვენ სხვა გამოსავალი მაინც არა. მაცადერ კიდევ მაგოცებ ვინის თავზე კომისარ დამიშრეს, ნაცრის აკეკაცი არა. დაუბედურებული. გაღატაკებული, მაზრა ჩავიმარე. ზაშარაზე კაჩაგები დათარეშობენ. ვიღაც ხმებს მივრცელებს. ყვარყვარე თუთა ბერმა თავის რაზმში აბრაგები ჩაიცხავ. მაგრამ ამ ჭორებს ნუ აყობი. ართალია, დაზმი გავაძლიერე. მაგრამ რევოლუციის მონაპოვარს. რაცო ხოჯინდება. ჩვენ ბევრი რამე გვაქვს გასაკეთებელი. დინარაზე ხიდია გასამართავი. მანამდე, მანამდე კი შრომელთა შრომელთა კულტურულ მოთხოვნილებებს უნდა მივაქციოთ ყურადღება. ამ ცოტა ხანში ცოტა რამე არ გაკეთებულა ჩვენი მაზრისათვის. სწორი არ არის ბატონ თავადო? მართალი ბრძანდებით ბატონ? აბა ხალს ირთავ, კაკუტა. რას ვიზამთ, კაცნი ვარ. ვისი ცოდა დაიდები, ბიჭვა? ჩვენა ბატონ არის ვარსკლოვანელის ნამოახლარია. ობოლი დაუპატრონო რომ ეყვა, იმიტომ მომცეს თორე ისე. აბა კაცო მჭადი არ გეკრება. ობოლისა და უპატრონოს მეც ვინ გამოგატა? დავდება. ძალიან, ძალიან ეს კესა. გაგინანძე სიცოცხლე. ბიჭო, გაჭირვებულების თავრობაა ოდა. თქვენზე მეტი გაჭირვებული ვინ არის? მიდი, ხოვეთ, ყარყვარეს, იქნება გასაშველოთ რამე. მისასმელი პირი რომ აღარ აგვაქვს. აი ბიძგერდა, ვაგირბაირ თუ ამდენს იმუშავებდა. ჰეი, თქეს საწყლევო. ერთი ხელი დაგება მიწა გააგდა. იმაში თესლი ჩაგდება ცარ. აა, რაღაც. წაბლა რასერის ნაყალები უნდა ვთხოვოთ კაცნი. ყარყვარე მოდის, ამყარები და გაგრძელებ. თუ შემოვიდა დაიღუპებით. აი, ჩავიღუპე. Oh, yeah.
ვის შემოიყვანე ჩემს კაბინეტში? შენ არ მომიკვდი არავინ. კაკუდა და კუჭარა შემოეხეთნენ და სამადო ჭადი გაუტეხე. აჩაღებს და ამრაგებს ინახავ ხო? ე, რასო? რომელი ხარ მან? აგერა, დადა. დაავადი ვინეთ. ახლა. აჰა. ბარბარე. რას მიშვევი? ფოხუცგა ციხეში მიდავნი. აბრაგების ფარველს არ დავიდდობ. დამდირა. შენ და ჩემი მთავრობის მოღალატეს არაფერს მომადიე. აიყვანე. ჩემ განაშას. რა არ უნდა იყოს ფოხუცი კაცი? შენს თავლაფი დაგასხი და შენ თავრობაცაც. უშ, აჩაღო. იგილია. ერთ ის ნიკოლოზას ოფიცერი შემოიყვანე აქ. რა თქმა უნდა უსტაგდა. რაზმან ეჭირიანე. ეგირე. გახლავე ბატონო. მოდი,
ბაგი კი იყო, მაგრამ მაინც და მაინც არცმაში კვადრულობდა. აბა, რას გამომიჭედეთ ყურები? ამხანაგი იყო. არა, ღონით ყოველთვის მევჯობნიდი, მაგრამ რას იზამ გასწია? აი, ხერხი რო არ ქონო და მევაჯობებდი, მაგრამ რაძევითა ორი იმდენი მიწაშია და მიწაში ეძიეშე. იპოვნი რამე? ცოლიან კაცრომ დაგინახოთ მაინც პატის დარგა. ხო, ხო, თუ კარგი თვალით გადმოხედა. ჩვენს ბედს ზაღლი აღარ დაყევს. უფალო, უფალო შენ შეგვიწალე. ალილუია, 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 უფალო შენ შეგვიწალე. ალილუია, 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 ვარყვარე შენ შეგვიბრალე, ვარყვარე შენ შეგვიბრალე. პროლეტარიატის წარმომადგენელი. გამარჯობა, ბატონო ყარყარე. სალამი შენ სახელს შემოვე. ბიჭო, საიდან გამომეცხადეთ ახამფარესავით? ბიხარ! დოტის კაცი თავქოგანაძე. ბატონო ყარყარე. ჩვენი ვისუმელა ბატონის დაძახანას. ბატონმა გადავარდა კაი ხანია. თაკითვისო მე ბატონებს. ბატონო ვარო გადავარდა, სწორედ იმიტომ ვაქარა. ყარყარე სახელის სირიმეს სათხოვნელი გვაქვს. რევოლუციურ ძოლაში კაცი მე ბატონე და რაპირით მომდედეთ აქ. გაგვიჭირდა და ისევ შენ მოგაკითხეთ. გაგიჭირდათ, ხო? კი, ეს საწოდავი კაკუტა უღელში გაება, ხალი ითხოვა. ახლა ვაშნოანელის ნაყანები გვინდა გთხოვოთ. რა ძნელია კაც როცა უღელი გადევს და ჭადის აძებარი გაქვს. ბიჭო, ამ გლახას ვინ მიცა ხალი? რა, კაკუტა კაცა დადეიწუნება? ამეთერიხალო. უი, ძლაბე. ამას გუშ ერღოლე. კაცო, ბაგი! თქვენს იქით გზა არა გვაქვს, ჩემო ბატონო. ბატონო ყარყარე. იმედა გარემოში 20 წელი ვემსახურე ვაშნოვანელ და ახლა კემეკუთ ისეთი ხოთა შენი ჭირიმე, ჩემო ყარყარე. შენს მუხლებს ვენ აცალე, შენს სახელს ვენ აცალე, ყარყარე, შენს სახელის ჭირიმე, ჩემო ყარყარე. რა ვასუსხის ქონევაზე გამეცადინებული. კაცო, შენი ხმარ გემიგო. ბატონო. არა მოხძნევი. ბატონო ყარყარე. ამოჩემთან. შენც ამევიდე. რაც მეწვალება მინახავს, თქვენი გულისაც გახსო? კი, კი, ნავარ გახსოს. რაც მე თქვენთვის თავი დამიდია, თუ გახსო? კი, კი, ნავარ გახსოს, კაცო. 1000 მტერი და მომჩივარი გამიჩნდა. დრო მოდის იმისთანა ვატყო, თქვენი თანებს უფრო დაუჯერებ. საქმე, საქმეზე რომ წევიდეს. მომჩავო, თუ ჩემ ნამოხოცა. კი, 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 სუსი მარკეს ვილაპარაკე. შენ უგეშინია მაგი? აბა მოდი. დაჯიქდი. ახლა მოიჩეი, დაიდავიწე. ხო, კარგი. ჯერ იყო და ხიდის იჯარა იღე, მაგრამ ვერ აშენე და ქედა გიჭირე. ზორია, მართალია. ხო. ხიდის საქმეზე დამატოსაღეს, ბიჭო, მე? კი, აბა. არა, არა, ახალთაობის საქმისათვის. ახალთაობის საქმისათვის სოციალისტობა დაგაბარეს. ხო, ხო, მაგრამ მე რა იგი? მერე იყო და გაქცეული ჯარის უფროსად დადეკი. მანე ჩვენი ზანავირე მაგიღალა. ხა, სტარი. მაგას მე ვიტყვი. იმასა და იმაშუა რომ იყო, იმას ვიტყვი. კი. ახლა სანამ ერთი მთავრობა იყო, ჩემო ბატონო, ტრიბუნაზე სიტყვა გათქმევინეს და ჯარის კაცებმა ქვები დაგიშინეს. მერე ის მთავრობა ხლეს თავით გეიპარა. კარგი, მერე? მერე აქა ხარ და ხალხს იჭერ. ისენი მასპინძელი მეწის ფილე დაატუსა. ფილოსოფელი გეხვეწა და მაინც არ გოუშვი. არა ძმო, თქვენი გამოსწორება არ იქნება. რომელი ხარმან? აგერ ვერ მადენო. იგივია. ო, ყარყარე. ესენი დაბატიმრებულები არიან. დაიმადეთ. რომ ამდენი ბატიმარი არ ეტევა ბატონო ყარყარე ამ ტიკაში. კა
ძარები დაგებილია. კი ბატონო. აბა დატეული დაეგალი. როდი? მარმარე. როდი? მიშალე, რომ აბა. აუ, ხარხე. მიშალე. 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 ახალი ჯარდაცილები არიან? შნუდა მაგრამ შენი კიმე ფარფარი გუდა ბატონო! აგუდა გუჯარა მიშველე კაცებო! ცოტა ვიწროთავად ქალბატონო, მარა ახალ სატუსაღოს ვაშენებ და დაგიუნჯოვესებ მარა! ვარყვარე! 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 ხედავ აღსალი. ძველი ნაცნობი ვარო, ტიტე ნატუ. ნატუტა. საერთოდ გამომეცხარ ეს ნატუტა. იმას მოგხსენ, ჩვენ ბატონო. გადეთ. ჩემ ბესნა დუგა. დაგუდულად. იმას მოგხსენებით. წარმოვიდგინოთ, თავშეყრილი 100,000 კაცი. თუ ამ 100,000 კაცის ხონეს შევაერთებთ, მიგიღებთ უზარმაზარ ძალას. მაგრამ თუ ამ 100,000 კაცის ჭკუას გავაერთიანებთ, ვერი ჭკუას ეს ცოტა მეტი შეგრჩება ხელში. ამიტომ ერთი საუკეთესო ჭკუა ყველას იმორჩილებს. ეს არის სარდალი. ეს სარდალი ხარ თქვენ. და ასეთი სარდალი პატარა მაზროში ზის. ასთან თუ მოქმედობას ისტორია არ გაპატიებთ. ასე მგონია მეთონ ლაბარ. თქვენ ამ მაზროში გასაჩერებელი კაცი არ ახართ. თქვენ ისევ უნდა გაშალოთ ბრთები, უნდა უწინამძღოთ ფერს. თქვენ დიდი ასპარეზი, ნაციონალურ ეროვნული ასპარეზი გელოდებათ. რაღა დაგიმალოთ და ახლა მე ანარქისტი ვარ, ჩემო ბატონო. ადრე უფრო დიდი უბედურვარი ყავი. ეჰ. ადრე ფედერალისტი ვიყავი, მაგრამ მთავრობის კოალიციაში არ შემიყვანეს და პარტიიდან გამოვედი. ახლა გადავხედოთ თქვენს მიერ გაფართოებულ იმპერიას. სად იწყება და სად მთავრდება იგი. იწება იწება აკეთა მოდის აკეთ მოვდივართ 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 გადი კიდე ბიჭო დაგენახულება აქ კავკასიონის მთებია მაშინ ვიდაბია სანირო მართ ამ გვირაბში. დაკ. დაკ. რატო კაცო, რატო? შეჩერდით. შეჩერდით. ნუ გავიმეორებთ ნაპოლეონ ბონაპარტის შეცდომას. შევისცენოთ. გავიმაგროთ ფესვები. ფნები. გავიმაგროთ რა ფესვები? თქვენ ფესვებში წერი ყავს? და მოიჭრას. უნდა მოიკეთოს. მე და თქვენ დემოკრატიზმის ნაკითში ვერ მოვთავსდებით. მოსაკვეთი უნდა მოიკეთოს და დაიბრას. დაიბრას. და მოახცო. და მოახცო. ავლეცო. დაავლეცო. ავამს კიდემ წა საწმის საკატანა. ანი გაჩერება. არ შეიძლება ჩვენ ვერ გაჩერებით იმას რომ ვერ მოგდებით იმის ნიშნად რომ ხალ ხალხის ნიჭიერი ცხოვრება გამაგრძელებს ჩვენ უკვე ჩვენ უკვე ბარათს უკვე ჩვენ ერთი
Комісарієчі виконав, батоно. Комісарієчі навуда, що утвіно. Тихачі, піди. Ах, але батон. Пакац. Дель бнелі азреві ацу хепс хавш. Шіяк де тихачі да сайме до довге деткарі. Дай мене. Демократизмі! Тавісуплеба! Барса! Барса! Бадану Паркуаре, мага сусті гулі абжда цихеші вергат лет, мовтава! Сусті гулі з патроні, ратунда пролетаріац! Зернет варга дачу бада шіацу хевс! Мера шенгінда ром шецу хтес пролетаріаті! Аба датик ядгідзе! Иван, мені мали сахламды. Видео, маанха нам садков на шкаф. ვიგებ არავის. ასე უთხარი მე ბარა ზოგიერთ ქალს შეშეგნებიე რა მე? ხალი თუ რა შეკაიქალო? შეგვიდეს. ხალს გარეთხო ვარ მოვაცნევინებ. ვეღარ აითვის ამ ხალხმა ჩემი მუშობის წელი. მირი. უკაცრავად ბატონო. შეიძლება.
მეკთხოვთ განთავისუფლოთ ერთი სრულიად უდანაშაულო შეპყრობილი ადამიანი. ვინ არის ბზანე და ამ წუთში? სრული რომ მთხოვთ, იმას არ დაგიკარგავ. აი მე. ვინ არის? როგორი მადლობელი ვარ თქვენი რომ მითოდეთ, ქმარია ჩემი. ქმარი. Jesus vasakni. Samokhalako kanondevlobas arekvendebareba. Kontrrevolyutsia shiedeba brali. Rogor gekatreba batuni. Srulia todanashavloa. Yangi qiti. Vitons. ას კოლია ისე დაივიწყო. რაო? ვინ დავივიწყო შეარამთანა? ჩემი ქმარი დავივიწყო. ეს რა პასუხია? უბადრონო ეგლესიას ეშმაკები დაებადრნენო, ასე ყოფილა თურმე თქვენი საქმე. თუმცა ჩვენ ჯარში ვიყავით სხვადასხვა ფრონტზე ვიბრძოდით. ეს ქვეყანა ნაძირალებს დარჩა. ბავშვები და მოხუცები სულ დაჯავნეს ალბათ. სულ კანონსა და მთავრობას ახსენებს თუ არა? მაგას როგორ ვაპარპაჩებ? როგორია ეს თქვენი ყარყარა? თუთაბე, თუთაბე. კანონისა და მთავრობის სახელით მოქმედებდა, რა. ოდა ახლა სხვა კანონი მოდის და ეს მთავრობა ძნიახორს გაყვება უკან ამ დღეებში. აჰ, ოდა აგაშენ ალბეთ. დავდი ხომ. ერთი დღით გამომიშვა უფროს მაწავალ მოხუც მშობლებს დავხედავ, ნახვამდის. კარგად იყავ, კარგად. გული არ გაიტეხო. კარგად იყავ. კარგა კარგა კარგი ამბავი მოიტანა ამ კაცმა წავალ სოფელ შევატყობინე დაიგი შეშელახლა საქართველოსი დამყარდა ბოლშევიკური ხელისუფლება ბოლაში ბოლაში თბილისის თავზე წითელი დროშა ფრიალებს შენი ბრალია დროულად არმაწვიდი უკანასკნელ ცნობებს საქმის კურსში არ ვიყავი ჩემ პურმალზე იყავი წამოპლაკული და ჩუმჩუმად ღალატობდი წმინდა მიხეილის გუბში ვირიცხებოდი კეთილსინდისი არის სტუდენტი ვიყავი ყოველთვის აბა გაჟინდი სტუდენტი დადი დროშა მან ჩამოხსენი ვინი ყოლეთ ეს მინდა მიხი სანამ ბოშინკები აქ მოვიდოდნენ და მე უნდა ერთჩანეჩო ყარყარი სამიზახემ გაფუჭებულა დრაგებს აგე და დადა ისე ქვეყანა გადატრიან დან ბოლშევიკურად უნდა მიმუშაოთ. ყურები კარგად გამეიფხიკეთ. ახსრუნდა ჩვენი ოცნება. დადგა დრო სანეტარო. გაიხარე მუშავ წამებულო. დაწვა. რა უნდა დაწვა შეცალტვინა. რა იცი როდის დაგჭირდება. მაზრის კომისარიატის დადგენილებით თქვენი სახკარი უძრავ-მოძრავი ქონებით კონფისცირებულია. სახნავ სათესი და საძოვრები გადაეცემა უღარიბეს გრეხობას. ოდაში გაიქცევა ფოხთან კითხულო. მოსელში ჩაკერვის პუნქტები. დანარჩენი ნაგებობანი დაიშლება. არ არე! არა ვიძებო! არა ჩაიჭმიდე გაჟუმა! ფერდე ხვაჭვი! გაგწვიდათ ჭირმა! ბატონო ყარყარე! თავად მომძარდა დამუფე ჭიშკარი დამაქციეს ბატონო ყარყარე უნდა მიშველო რამე შენ იმედი მაგ ბატონო ყარყარე შენ სიკის სხვაგზა არ მას მიშველე სახკარს მიგრევე ეზო თვარცმევე ვინ ჩადის ამ სისაძაგლეს რავა თქვენ არაფერი იცით ამ შესახებ აი შეს არა აბა ვაჩვენებ მაგაც სეივს
ყველა სტურის ხრელში შევაძლებ. თუ ყოფილვარ პარკვარე. ეს არ გამიკვირდა. შენი ჭირიმე, თქვენ უღელავ. შენს კაბინეტში მოისვენეთ. მოისვენეთ, ბატონო. პარკვარე, აბა. თუ გამიკვირდა, აბა არა. გამაჩე პარკვარე, აბა. გამიზამდა მეთქიან. შევძანდი კაბინეტში და მოისვენეო. თქვენ ცხოვგენი გარე ბატონო, მიგარი წოი. აბა, მე გამიკვირდებოდა, აბა არა. მეც ბევრი რამე არ გაგიგონია, მაგრამ ბევრიც გისწავლია და ერთ რჩევას მოგცემ კიდევ. სოფელში გლახა რაღაცას გიმზადებენ და წადი, გაასწარი. მე ყოველთვის სულის სიღრმეში ბოლშევიკებს უთანაგრძნობდი. და თუ დამიჯერ, ჩემთვის ბევრად უკეთესი იქნება. ბოწმინდა მიხეილ. გასწავლეს რა მისთანა იმ ჯგუფში. მოკვდე არ დაგიჯერა. წადიე ახლა ეთორე გაგათავე. აიღუბა ის, ვინც სისხლი ცოროში ჩაძრა. მე კიდევ ავცოცდები. ჩაგუ ბაღვარ ყვარე.